დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტი მასპინძლობს ლიტერატურულ ფესტივალს. აღნიშნული ფესტივალი მნიშვნელოვანი მოვლენაა მარნეულის რეალობისთვის, ვინაიდან მსგავსი ღონისძიება ჩვენს რეალობაში არ ჩატარებულა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაერთი ლიტერატურული აქტივობა გვქონია, ფესტივალის მნიშვნელობა ბევრად უფრო საინტერესოა და სავარაუდოდ ბევრად უფრო შედეგიანი იქნება სამომავლოდ. რაც შეეხება ორგანიზატორებს, ამ ღონისძიების ორგანიზატორია ადამიანის განვითარებისა და კულტურის საერთაშორისო სკოლა, მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრი და ქალაქ მარნეულის საჯარო ბიბლიოთეკა. ეს ღონისძიება წელს ატესტო რეჟიმში ჩატარდა, ერთდღიანია და მცირე მასშტაბი აქვს შედარებით, თუმცა სამომავლოდ ვფიქრობთ, რომ ბევრად უფრო მასშტაბური გავხადოთ და ბევრად უფრო მრავალფეროვანი პროგრამაც შევთავაზოთ მრავალდღიან ფესტივალზე. არამხოლოდ ფესტივალი, კულტურული ღონისძიებების ბევრი სხვა მაგალითებიც უნდა დედაქალაქიდან გატანილი იქნას. და ძალიან მნიშვნელოვანია, თანაბრად გადანაწილდეს საქართველოს რეგიონებზე და სხვა ქალაქებზე, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით დეცენტრალიზაცია გარანტია იქნება მთლიანად კულტურული მდგომარეობის განვითარების და გაუმჯობესების. ამ ფესტივალის მთავარი ამოცანა ურთიერთობაა. ყველა ერთ სიბრტყეშია და მთავარი არის, რომ ეს არის ურთიერთობის საშუალება და როცა ვამბობთ, რომ ხელოვნების ფესტივალად გადაიქცეს, იგულისხმება ზუსტად, რომ ეს მთავარი მეთოდოლოგია შენარჩუნდეს. უბრალოდ შეიძლება მწერლებს დაემატონ, თქვათ, მსახიობები, მუსიკოსები, მაგრამ ურთიერთობა დარჩება მთავარ. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ასეთი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მინდა, რომ კიდე ჩატარდეს. მით უმეტეს ახლა პანდემია იყო და იმის შემდეგ მე მგონი უფრო ხშირად უნდა ჩატარდეს მსგავსი ღონისძიებები. საინტერესოა ის, რომ ამ გვალიმაგიდის გარშემო საუბრობ იმ თემებზე, რომელიც აინტერესებს ფესტივალზე მოსულ ადამიანს. მე ხა შევხვდი მასწავლებლებს, ვისაც სკოლაში ასწავლის და ამას გარდა ვისაც გახსნილი აქვს ლიტერატურული კლუბები. და ამ ლიტერატურული კლუბების გარშემო გაერთიანებულია სოფელში ახალგაზრდობა და აი მათი აზრი მაინტერესებდა, ვის გარშემო ერთიანდება ეს ერთიანდებიან ეს ბავშვები და მეორე ის, თუ როგორ ხდება და რითი ინტერესდება ახალი თაობა. ამაზე ვისაუბრეთ და დავგეგმეთ რამდენიმე შეხვედრა სოფელში ახალგაზრდებთან, ბავშვებთან და აბიტურიენტებთან, ვისაც უნდა გავიდეს კიდე წინ და განათლება მიიღოს. და მე მგონი, რომ მარტო ამიტომ ხდება აქ ჩამოსვლა, რომ ეს ხალხი გამეცნო და ამ ახალგაზრდებს შეხვედროდეთ.